მოგესალმებით მამულიშვილო. სულ ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელებში გავრცელდა ინფორმაცია, რომლის თანახმადაც ჩვენს ჩრდილო მეზობელთან, რომელიც მოგეხსენებათ ამ მდგომარეობაში და როგორც ხდება, გავრცელდა ვირუსი, რომელიც ცხოველებს აინფიცირებს და მის ლეტალურ გარდაცვალებას იწვევს. რაც პრობლემას უქმნის მას საომარ მდგომარეობაში მოხსენებად. თუმცა ჩვენთვის ეს რატო არის ყურადსაღები და ჩვენი ერისთვის და ზოგადად ხელისუფალიც უნდა იყოს ამით დაინტერესებული. ვინაიდან და რადგანაც ჩვენი პეტროლი სამშობლო და ჩვენი პეტროლი ერი სკვება დამოკიდებულია და მისი არსებობა დამოკიდებულია იმპორტირებულ საქონელზე, არა მხოლოდ საკვების სხვაზეც, უნდა ვიყოთ ფრთხილად და სახელმწიფო ბერკეტებთან ყოფი კასტა კიდევ უფრო ყურადღებით უნდა იყოს, ვინაიდან და რადგანაც არ შემოვიდეს ჩვენს პეტროლ სამშობლოში მსგავსი ქიმიური დაბინძურებით ახსავსე პროდუქტი, რომელიც ჩვენი როგორც ერის გადაშენების ყოფი ერის გადაშენებას კიდევ უფრო დააჩქარებს. მინდა რომ თითოეულმა მოქალაქემ ყურადღება მიაქციოს რით იკვებება და საიდან არის იმპორტირებული. არ არის მხოლოდ ეს საუბარი მარტო ჩვენ ჩრდილოეთ მეზობელზე. მსგავსი რამ შეიძლება იყოს ჩვენს თითოეულ მეზობელთან, ვინაიდან და რადგანაც ისინი არ არიან ჩვენი პეტროლის სამშობლოს და ჩვენი პეტროლი ერის მეგობრები, ჩვენ გარემოცული ვართ მტრებით, როგორც სამშობლოს, ასევე ერის და შიგნითაც ეგეთი ბევრი ყო. სამწუხარო მოცემულობა ჭეშმარიტად. ამასთან უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეგრეთ წოდებულ ხელისუფალს, რომელსაც ძალაუფლების ბერკეტები ხელთ უპყრია იმ დღიდან, როცა დემოკრატიული რესპუბლიკა დაამხეს და მისი დემოკრატიული გზით არჩეული ლიდერიც დაამხეს და გამოასალმეს სიცოცხლეს, ედუარდ საფლავის მთხრელის თამადობით, უჩისტკობა ხაინდრავას და სხვა გაიძვერების მეშვეობით, იმ დღიდან ჩვენ არ გვყავს რეალური ზრუნველი პატრიოტი ეროვნული ღირებულებებისა და ერისადმი კეთილად განწყობილი ლიდერები. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამ რამოდენიმე წლის წინ ეგრეთ წოდებული ხელისუფალი არიგებდა პარნიკებს თითქოს და სოფლის მეურნეობაში პროგრესის მომტანი იყო ეს. სინამდვილეში კი ამან გამოიწვია ის, რომ კონკრეტულად ჩვენი კიდევ უფრო ბედკრული რეგიონი აჭარა რო ავიღოთ, დაარიგეს კი ბატონო, დაარიგეს, ნამდვილად დაარიგეს, მაგრამ სამწუხაროდ დარიგებულის უმრავლესობა დღემდე უფუნქციოა და ჩვენი ერის შრომელის დიდი ნაწილი ვერ ქმნის დოვლას. ვერ ქმნის საკვებ დოვლას, რომელიც გამოადგება ეს როგორც საკვებად, ასევე პროგრესირებისთვის, სოფლის მეურნეობის განვითარება ყველა ნორმალურად მოაზროვნე ადამიანისთვის არის სახელმწიფოსთვისაც და საზოგადოებისთვისაც პროგრესი, ვინაიდან და რადგანაც იგი არ არის დამოკიდებული საკვებზე, იმპორტირებულ საკვებზე. ესე იგი, ჩვენ რომ გადაწყვიტონ ჩვენმა მეზობლებმა, რომ ერთხელ არ მოგვაწოდონ საკვები, ან და დაბინძურებული საკვები მოგვაწოდონ, კიდევ უარეს დღეში ჩაგვაგდონ, ძალიან მარტივად შეუძლიათ მე ისედაც დაგლეჯილი ჩვენი ბედკრული სამშობლო, კიდევ უფრო მარტივად დაგლიჯონ და კიდევ უფრო მარტივად აკონტროლონ ისედაც სხვების ხელშია სამწუხაროდ. ამიტომ მინდა გთხოვოთ თქვენს და ეგრეთ წოდებულ ხელისუფალსაც, რომ იყოთ უფრო მეტი ყურადღებით იმპორტირებული საქონელის მიმართ. და ამასთან ხელისუფლებას ვთხოვო, რომ მეტი ყურადღება გამოიჩინოს სოფლის მეურნეობის განვითარებისადმი, მხოლოდ ლაყბობით და პოპულიზმით ნუ ხართ ბატონო დაკავებული. და ამორალური ზონდერების
გაპარპაშებით. იმიტომ რომ ამოუვიდა ჩვენ ბეთყურებს, ჯერ იყო და თქვენი წინამორბედი ეს ნაცებს გულისხმობ, რომლებთანაც სიმბიოზში ხართ და თქვენს ამ ნაცხოვური სიმბიოზის ანაცვლეტებით კიდე რეებს აკეთებთ, ძალიან კარგად იცით. ამოუვიდა ზონდერ პოლიცია, ზონდერ მილიცია, ზონდერ პროკურატურა და ზონდერ ფსევდო სახალხო დამცველები, რომლებიც პოპულიზმით არიან მხოლოდ დაკავებული ქართველი ერის მოტყუებით, დაშტერებით, დეგრადირების გზაზე ყოფით და ერის გადაშენებით ხართ თქვენ დაკავებული და ღალატით. ამიტომ გონს მოერით ხალხო, გონს მოიგეთ ისედაც ხალხს ყელშია გამოსული თქვენი იდიოტიზმი. ძალიან გთხოვთ, ყურადღება გამოიჩინოთ ამის მიმართ, გასაგებია რომ არ მოგწონვართ, გასაგებია რომ ჩვენც არ მოგწონვართ, მაგრამ სამშობლო არის ყველაზე დიდი ღირებულება, ეს ოჯახია, ჩვენთვის სამშობლო არის ოჯახი, დარწმუნებული ვარ, ყველა საღად მოაზროვნისთვისაც ასეა. მოუფრთხილდეთ ჩვენს ბეთყრულ სამშობლოს და კიდე უფრო ბეთყრულ ერს, რომელიც გადაშენების პირას დგას. დიდება და გამარჯვება ქართველებს, მამულიშვილო, ჩვენ ყველამ უნდა დავდგეთ ერთმანეთის მხარდამხარ, რათა გადავარჩინოთ ჩვენი ერი და ჩვენი მრავალჯერ ნაწამები და დაგლეჯილი სამშობლო. წარმატებებს გისურვებთ ყველას.